გუშინ თბილისში IT-ინტეგრატორი კომპანიის Solutions-ისა ორგანიზებით და თიბისის მხარდაჭერით რიგით მესამე საერთაშორისო ტექნოლოგიური კონფერენცია DevSecOps Inspire გაიმართა. აი ამ კონფერენციის ფარგლებში დეველოპერებს, კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებს და IT-მიმართულებით დასაქმებულ ადამიანებს მსხვილი საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანიების უახლესი პრაქტიკების გაცნობის საშუალება ჰქონდათ. Exit Tower-ში მდებარე სასტუმრო Pullman-ში გამართულ ღონისძიებას 200-მდე ადამიანი დაესწრო, რომელთა წინაშეც სიტყვი წარდგნენ Google-ის, Google Cloud-ის, HashiCorp-ის, Aqua Security-ის და სხვა მსხვილი ტექნოლოგიური კომპანიების წარმომადგენლები. გიორგი არონიას სიუჟეტს ნახავთ ახლა ამ თემაზე. 2 წლიანი პაუზის შემდეგ თბილისში საერთაშორისო ტექნოლოგიური კონფერენცია DevSecOps Inspire-ი გაიმართა, რომელმაც დეველოპერებს და კიბერუსაფრთხოებისა და ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით დასაქმებულ ადამიანებს გლობალური კომპანიების ექსპერტების გაცნობის საშუალება მისცა. საერთაშორისო ტექნოლოგიურ კონფერენციას IT-ინტეგრატორმა კომპანიამ HT Solutions-მა უმასპინძლა. HT Solutions-ის უკან მაღალი დონის პროფესიონალთა გუნდი დგას, რომელიც მომხმარებლებს თავაზობს როგორც კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტებს, ასევე ციფრული ტრანსფორმაციის მიმართულებით კონსულტაციას, მონაცემთა ანალიტიკას, სისტემის ინტეგრაციას და პროგრამული უზრუნველყოფის ლიცენზირებას. დღეს სტარდება რიგით მესამე Inspire ღონისძიება, რომელსაც HT Solutions-ი უმასპინძლობთ და ვსაუბრობთ თემაზე, რომელიც წლიშში არის ყველაზე აქტუალური და საინტერესო. შესაბამისად, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ DevOps-ზე, ციფრულ ტრანსფორმაციაზე და კიბერუსაფრთხოებაზე ამ კონტექსში. კიბერუსაფრთხოებაზე, რომელიც საინტერესო არის როგორც კომპანიის სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, ასევე დიდი ზომის და დიდი და მცირე ზომის კომპანიებისთვის საქართველოში. HT Solutions-ის ლიდერობაზე და DevSecOps Inspire-ის მშენებლობაზე ნათლად მიუთითებს იმ საერთაშორისო გამომსვლელთა ჩაუნათვალე, ვინც კონფერენციის ფარგლებში თბილისს ეწვია. საერთაშორისო აუდიტორიის წინაშე სიტყვით გამოვიდნენ როგორც გლობალური ტექნოლოგიური გიგანტების, მათ შორის Google-ის, HashiCorp-ის, Aqua Security-ის და Dynatrace-ის წამყვანი მენეჯერები, ასევე ქართული ტექნოლოგიური კომპანიის TBC-ის სპიკერები. ამ ღონისძიებაზე არიან ისეთი ორგანიზაციები, მსოფლიო ორგანიზაციები, როგორიც არის HashiCorp-ი, Google-ი, Aqua Security, Nozomi. ეს კომპანიები არიან ძალიან advanced მხარეს ფარავენ security-ს, როგორც არის აუტის უსაფრთხოება, კონტეინერების უსაფრთხოება და ასე შემდეგ, სეკრეტების მენეჯმენტი. ამიტომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ მათ გააკეთონ პრეზენტაცია, ასევე გარეთ არის დემონსტრანტები, სადაც მათ ექნება შესაძლებლობა, რომ ნახონ უფრო ტექნიკური კითხვები და უსვან მათ ინჟინერებს და ასე შემდეგ. რიგით მესამე DevSecOps Inspire კონფერენცია წამყვანი ქართული ტექნოლოგიური კომპანიის TBC-ის მხარდაჭერით გაიმართა. ქართული ტექნოლოგიური კომუნის გაძლიერება და ამ მიმართულებით ცოდნისა და გამოცდილების გაზიარება TBC-ისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. TBC დღევანდელი მდგომარეობით პოზიციონირდება როგორც საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანია და აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ თანამედროვე მიდგომები და ტექნოლოგიური სიახლეები შემოიტანოს როგორც თავის კომპანიაში, ასევე თავის მის გარშემო არსებულ მშვილობებში კომპანიებში, მეგობრებში, პარტნიორებში და ასე შემდეგ. წარმატებული გამომსვლელების შეკრების, საქმიანი გარემოს შექმნისა და ქართული ტექნოლოგიური კომუნის ხელშეწყობის გარდა, წლევანდელი DevSecOps Inspire კიდევ ერთი მიზეზით იყო გამორჩეული. ღონისძიების ორგანიზატორმა ნინო გვაზავამ განაცხადა, რომ ამ მიერიდან ყოველწლიურად ქართული ტექნოლოგიური კომპანია HT Solutions-ი საკუთარი მოგების 5% ბავშვების ტექნოლოგიურ განათლებას მოახმარს. HT Solutions-ის ჯერათ, რომ ტექნოლოგიებს კაცობრიობისთვის განუსაზღვრელი შესაძლებლობების მოტანა შეუძლიათ. წლევანდელი DevSecOps Inspire და HT Solutions-ის უახლესი ინიციატივა ამ რწმენის ორი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია.